წარმოგიდგინოთ საუკეთესო შემოთავაზებები ავტომობილის მსურველებისთვის. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით რუსთავის ბაზრობაზე. ეს არის კავკასუს ავტოჰაუსის ბაზრობა. მინდა წარმოგიდგინოთ რამოდენიმე ავტომობილი, რომელიც ამ შაბათ-კვირას გამოვა აუქციონზე. მაგალითისთვის დავიწყოთ ამ Volkswagen-ით, ეს არის Volkswagen Passat-ი, რომლის გამოშვების წელია 1999 წელი. მისი საწყისი ფასი 4000 ლარია. გადავინაცვლოთ შემდეგი ავტომობილისკენ, ეს არის Nissan Sunny. ეს ავტომობილი საკმაოდ ახალია, ეს არის 2008 წლის გამოშვება, მისი ფასი შეადგენს 3800 ლარს. ოღონდ მინდა გავაფრთხილო მსურველები, რომ მას მოყვება იპოთეკა. და დეტალებისთვის შეგიძლიათ შებრძანდეთ იოქშენ ჯიზე და იქ უფრო დაწვრილებით ნახავთ ამ მანქანის შესახებ ინფორმაციას. ასევე საინტერესო შემოთავაზება გვაქვს 3000 ლარად BMW 520, რომლის გამოშვების წელია 1995. ვისაც აინტერესებთ შედარებით იაფასიანი ავტომობილები, შეგვიძლიათ წარმოვუდგინოთ Ford Sierra, რომლის ფასი არის 550 ლარი. გამოშვების წელი არის 1988. ეს არის Audi A6 2000 წლის გამოშვება, მისი ფასი შეადგენს 5500 ლარს. ასევე საინტერესო შემოთავაზება გვაქვს Mercedes-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ამ ავტომობილზე არის საბანკო იპოთეკა, ის მაინც კარგ ფასში გვაქვს წარმოდგენილი, მისი ფასი შეადგენს 3000 ლარს, ეს Mercedes-ი არის 2001 წლის გამოშვება. მერკურიო.